დღეს საქართველოში ინვალიდების დაცვის საერთაშორისო დღეს აღნიშნავენ. ინვალიდთა ასოციაცია სოლიდარობის კვირეულის დროს რამდენიმე აქციას გეგმავს და იქ ორ მოთხოვნას დააყენებს. პირველი-გაუთანაბრდეს, ხელფასები, პენსიები, დახმარებები და შემწეობები, საარსებო, მინიმუმს და მეორე-მოხდეს, ინვალიდთა უფლებების შესახებ 2006 წელს მიღებული გაეროს კონვენციის რატიფიცირება. Ორი ძირითადი მოთხოვნა აქვს ამ ეტაპზე. Ez aris pirveli rom khalpasebi shemtevobebi pensiebi da dakhmarebebi gautanamde sartsebo minumas tken amban mogesenebat ro daakhlobis 300 ra shiadges es